თბილისში საზოგადოება მართვეს, დარბაში გაიმართა საქართველოს თასის ღიაპირველობა კუნ-ფუ სანდაში. ტრადიციულ პირველობაზე მონაწილეობა საქართველოსთან ერთად აზერბაიჯანისა და სომხეთის ნაკრები გუნდები იღებდნენ. 152 სპორტსმენი 23 წონით კატეგორიაში იყო გადანაწილებული, მათ შორის როგორც ვაჟები, ასევე გოგონები. საქართველოს ყველა რეგიონიდან დედაქალაქში ორთაბრძოლების 26 კლუბი ჩავიდა. ტყიბული ორი გუნდით იყო წარმოდგენილი. კუნ-ფუს კლუბი რატი ოლეგ ფანჩულიძისა და ვანო ბოჭორიშვილის ხელმძღვანელობითა და კარატეს სკოლა ლევან კუბლაშვილის ხელმძღვანელობით. ტურნირის საზეიმო გახსნაზე საჩვენებელი გამოსვლა წარმოაჩინეს და დიდი მოწონება დაიმსახურეს კლუბ რატის გუნდის წევრებმა. ტყიბულის ნაკრებმა შესანიშნავად დიასპარეზა და 26 კლუბ შორის 10 ჩემპიონით გუნდური პირველი ადგილი აიღო. ეს იყო ღია პირველობა, მასში მონაწილეობდნენ ასევე აზერბაიჯანის სამი გუნდი მონაწილეობდა და საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული ორთაბრძოლების კლუბები 152 მონაწილე იყო ჩამოსული, ვაჟებიც იყვნენ და გოგონებიც. სულ იყო 26 კლუბი ამ ტურნირში და 26 კლუბ შორის ტყიბულის ნაკრებმა აიღო პირველი ადგილი. ყოველ წელიწადს თავდივარ, ტრადიციული ჩემპიონატი არის სანდაში და ეხლა იყო უდიდესი ჩემპიონატი საქართველოს თასი იყო სანდაში წარმოდგენილი და სადაც ჩვენს მიიღეთ მონაწილეობა, თავისთავად ყავდა 5 ბავშვი წაყვანილი, ახედან ორმა დაიკავა პირველი ადგილი, ორი ჩემპიონი გაგვიხდა სურამ მოდებაძე და გიორგი გურგენიძე და ერთი მეორე, ერთი მესამე ადგილი. მე ვარ კმაყოფილი, მიყვარს სპორტი. დავდივარ სულ შეჯიბრებაზე და ორი ბრძოლა ჩავატარეთ და გამიზნელია, მაგრამ მაინც მომიქე. მე ჩავატარე ორი ბრძოლა, ძალიან კმაყოფილი ვარ, ავიღე პირველი ადგილი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემს ტრენერს ოლეგ ფანჩულიძეს. ყოველ წელიწადს დავდივარ, ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ რთული მოწინააღმდეგეები მყავდა და მაგრამ მაინც გავხდი ჩემპიონი. ნაკრების ტურნირზე გამგზავრება ტყიბულის სპორტული ცენტრის დაფინანსებით მოხდა.